სალამი ყველას, მაიკია თქვენთან წარსულიდან, რადგან დარწმუნებული ვარ ამ ნივთების ჩამოსვლას ცოტა დრო დაჭირდება, ცოტა კი არა, კარგად დრო დაჭირდება. ეხლა არის 27 ნოემბერი, ზუსტად ღამის 2 საათია თითქმის 2:15 და გავრისკე და ვიშიდან გამოვიწერე რაღაცეები. მოკლედ ეს არის 5 ნივთია, მეგობრებო, 5 ნივთი გამოვიწერე ვიშიდან. ეს არის ტელეფონზე დასამაგრებელი განათება წინა კამერისთვის. გამოვიწერე ძალიან უბრალო შტატივი ტელეფონისთვის. გამოვიწერე მიკროფონი პეტრიჩკა, ეგრეთ წოდებული თუ პეტლიჩკა, რომელიც კამერებში ან ტელეფონში იმაგრდება და აქ რო იმაგრებ შემდეგ მიკროფონს. გამოვიწერე LED განათება, თეთრი ფერის მჭირდებოდა და 2 მეტრი და გამოვიწერე ყველაზე მინიმალურ ფასად აი ხელოზომის კონსოლი რაღაც ძველი რეტრო თამაშებით, რომელიც დამიჯდა 50 ცენტი თუ რაღაც ეგეთი გაურკვეველია. და ერთადერთი რაც მაეჭვებს და რაც საინტერესოა subtotals რო შევხედე ნივთებისას, shipping-იანად და ყველაფრიანად იყო $12 და PayPal-ით გადახდისას ჩამომაჭრა $17, რაც ცოტა უცნაურია, მაგრამ ექსპერიმენტია და ღირს. 27 ნოემბერია 2019 წლის ღამის 2 საათია და ეს ვიდეო გაგრძელდება მაშინ, როდესაც ჩამოვა ეს ნივთები. მანამდე კი აი ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ ნივთების ფოტოებს, რაოდენობას და ასე შემდეგ და ის ზედმეტი $4-5 რატო დაიმატა, გაურკვეველია ჩემთვის, ასე რომ დაგებრუნდებით მომავლიდან. ალბათ, მომავლიდან. მოკლედ, სანამ დავიწყებთ და გადავალთ ამანათებზე, პირველ რიგში არავის არ გირჩევთ ამ საიტიდან გამოწერას რამის, რადგან მე თვითონაც გავერთე, ხო, მოკლედ უბრალოდ. და ეხლა აუდიოს ცალკე ვწერ, რადგან unboxing-ის ჩაწერისას რაღაც კარგად არ ჩაიწერა აუდიო და ამიტომ ცალკე მიწევს ჩაწერა, ეს გამოჩერდება რაღაც ტაიმინგი მცირე აცდენელი იყოს, ასე რომ ბოდიში. მოკლედ, რაც შეეხება პირველ ამანათს, ეს არის უკვე განყუთული, როგორც ხედავთ, რადგან ვერ მოითმინა დედაჩემმა, ეს არის, ესე ვთქვათ, მანტო ან პალტო, რომელიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ არ არის სამწუხაროდ, ეს არის ჩვეულებრივი ნაჭრის კაპიშონკა, მეგობრებო, აი თქვენ თვითონაც ხედავთ, აი ძალიან ჩვეულებრივი კაპიშონკა, ღილებით, ყველაფრით, აი ძალიან ჩვეულებრივი კაპიშონკა, ჩვეულებრივი ნაჭრის, არანაირი, ესე ვთქვათ, მანტოსი და პალტოსი ამას არაფერი არ ცხია, ფოტოზეც ხედავთ ეხლა თქვენ რა იყო ეს და რა ჩამოვიდა. აი საერთოდ არაფერი ზომაშიც იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ დიდი ზომის არის ეს, ანუ განიერადაც და სიგრძეშიც არანაირად არ დაემთხვა, იყო უბრალოდ კაპიშონკა, სიგრძეშიც არ იყო, ზუსტად იმ ხელა რამდენიც უნდა ყოფილიყო ხარისხს რო თავი დავანებოთ. რაც შეეხება შემდეგ ამანათს, ეს უკვე განუყუთე სამწუხაროდ, ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა არ გამომიყენებია. ეს არის LED განათების სტრიპი, რომელიც გამოვიწერე 2 მეტრიანი, თუ არ ვცდები არის მარტო თეთრი ფერის. მოკლედ, ეს არის ინსტრუქცია ამის, ეს არის პულტი კონტროლერი, ეგრეთ წოდებული, ეს არის ამის, ესე ვთქვათ, ადაპტერ ბოქსი, დენში ჩამრთველი, რადგან დენიდან მივაწოდოთ კვება და ხოლო ეს არის ყველაზე დაჟმოტილი რაღაც, რაც კი ოდესმე მინახავს, ეს არის დენში ჩამრთველი, ოღონდ ბოქსის გარეშე, ეგრეთ წოდებული, კაროპკის გარეშე, აი ესეთი მართლა აი ესეთი რაღაც არასდროს არსად არ მინახავს, აი არსად მართლა, აი ზედმეტად, რავი, 20 ცენტი დაზოგეს ამ დენის ჩამრთველში თუ რა ხდება, არ ვიცი, თავიდან სიმართლე გითხრათ, საერთოდ ვერ მივხვდი ეს რა იყო. მაგრამ მე მივხვდი, რომ გადაჭრილია უბრალოდ. თვითონ აი ამ ლენტას რაც შეეხება, საკმაოდ ვიწრო ზომის ლენტაა, ლენტა, რომელიც ერთი გამოყენებული მაქვს ჩემი მაგდის უკან არის საკმაოდ განიერი და ეს იმასთან შედარებით არის ძალიან ვიწრო. ესეთი ამასწინა თბილისშიც ვიყიდე საკმაოდ დაბალ ფასად. ნუ რა ვიცი, რა გითხრათ, ჩვეულებრივი LED განათების სტრიპია, ჯერ არც ჩამირთავს, იმედიმაქვს რომ მუშაობს, რადგან ის ბოქსი არ მაქვს შერჯებით აწყობილი დენზე რო ჩავრთო, ამიტომ აი ეს ვიც არიცით როგორ მუშაობს, ეს 4 ხაზი ირთვება აემაში, ხოლო შემდეგ აი ამ ბოქსს ვთავთ აი აქ და იქიდან უკვე უნდა შეერთდეს დენში, რომელიც აწყობილი არ არის. და ზუსტად ეს კაროპკა, ეგრეთ წოდებული ბოქსი უზრუნველყოფს გამორთვა ჩართვას პულტიდან და ფერების ცვლასაც. თუმცა ჩემ კონკრეტულ შემთხვევაში ახლა ეს არის მარტო თეთრი ლენტა, როგორც ვიცი, ეგრე ეწერა და RGB პულტი რა თუნდა ნაღდად ვერ ხვდები, მაგრამ რა ვიცი, რას ვიზავთ.
აი ეს არის მეგობრებო მოკლედ ჩვენი LED strip-ი, მეტი არაფერი გრანდიოზული. ამ პაკეტში აღმოჩნდა 3 ამანათი და ეს რაღაც, რასაც აუცილებლად გაჩვენებთ. თავიდან ჩემიც წავიკითხე, არ ვიცოდი რა იყო ვიდეოს გარეთ, მე ვთქვი რამე Steam-ის gift card-ი არ იყოს თქო, ვისაც ღვინის მაღაზია გაქვთ გამოიყენეთ, რატომ მოყვა არ ვიცი, მაგრამ რომელიღაც უცხოური ღვინის მაღაზიის $100-იანი ვაუჩერის კოდია, ვიც იცერთ ღვინოებს, რავი, მქონდეთ აქ არის. მე არ ამგონია რამეში გამომადგეს და სიმართლე გითხრათ, წარმოდგენა არ მაქვს რატომ მოყვა ამ ყველაფერს ამ ამანათებთან ნაშუაში იყო ეს ღვინის ვაუჩერი, მაგრამ ну რას ვიზავთ არაუშავს ხდება ხოლმე ხო მოკლედ განვყუთოთ ჩვენ პირველი ამანათი რატომღაც მეგონა რომ სათითაოდ ჩამოვიდოდა მაგრამ როგორც ხედავთ ერთ ამანათში ჩამოვიდა ჩემი 3 ამანათი რასაც არ ველოდი მაგრამ ну რაც არის ეს არის რაც შეეხება ამას მოკლედ ეს არის მეგობრებო როგორც ვარაუდობდი მიკროფონი პატარა მიკროფონი ტელეფონისთვის და კამერისთვის დასაერთებელი რომელსაც იყენებენ ვიდეოების ჩასაწერად რავი, სამოვალოდ ვაპირებ რაღაც ეგეთის გატესტვას და უბრალოდ გამოვიწერე ისეთ ფასად იყო რომ არ იყო პრობლემა და აი აქ არის ესეთია ჩვეულებრივი ძალიან. ეხლა მეგობრებო, მე გაჩვენებთ ტესტს, ამას დავაერთებ ტელეფონზე. სიმართლე გითხრათ, არასდროს არ მიხმარია ესეთი 3 და 5-იანი მიკროფონი ტელეფონზე ან კამერაზე და არ ვიცი რა შედეგი ექნება. ამას მე ეხლა შევაერთებ ჩემ ტელეფონზე და თქვენთან ერთად გავტესტავ. აქ ვიდეოები იქნება რა თქმა უნდა და თქვენ თვითონ ჩემამდე ნახეთ როგორი ხარისხი აქვს. ხა შევაერთებ და გავტესტავ მიკროფონითაც ჩემი ტელეფონის გადაღების აუდიოს, ესე ვთქვათ, ვიდეოში აუდიოს ხარისხს და მიკროფონითაც და თქვენ თვითონ მითხარით უბრალოდ არის თუ არა სხვაობა, ან კარგია თუ ცუდია. მოკლედ, მოდი გადავიდეთ ვიდეოების ფუტეჯზე. ეხლა თქვენ ხედავთ ჩემ first person კამერას, ანუ ტელეფონის კამერას და აი ესე ვიზამ, მოდი. აი ესე არის ჩემი ტელეფონის ხმა ამ მიკროფონის გარეშე, ანუ default-ზე ესე წერს ჩემი ტელეფონი ვიდეოს. ხარისხის ტესტი, არ ვიცი, მე წინასწარს ვიდეოს დავამონტაჟებ. თქვენ თვითონ ნახეთ, ესე ჯობია თუ ისე. მოდი ახლა შევაერთებ და ისე დავტესტოთ. ხო, მოკლედ ახლა სიმართლე რომ გითხრათ, პირველად მაქვს ტელეფონზე ესეთი რაღაც შეერთებული და არც კი ვიცი ტელეფონზე უნდა მუშაობდეს თუ მარტო კამერაზე მუშაობს, მაგრამ ჩემზე წინ ამ ხმის ტესტს თქვენ ვერ ნახავთ, მაგრამ თქვენ უფრო გაარჩევთ, რავი, აბა ესე ჯობია თუ ისე ჯობდა როგორც წერან. ეხლა მაქვს მიკროფონი შეერთებული, აი ხედავთ, აი აქ და ამ მიკროფონში ვსაუბრობ, ან ესე ვისაუბრებ ცოტა მოშორებით, ესე უყენიათ ხოლმე. არ ვიცი, აბა თქვენ თვითონ მითხარით როგორია ხარისხი და ასე შემდეგ. ამას უკვე ამ რკალის ფორმიდან ვხვდები გარედან, რომ ეს უნდა იყოს, ესე ვთქვათ, ჩემი პატარა LED განათება ტელეფონისთვის. ხა მიხვდებით თუ როგორი სისტემაც არის, მოკლედ მაგრდება ტელეფონზე, აი დამჭერის მეშვეობით. თურმე უნდა ელემენტი, თქვენთან ერთად ეხლა მე შევამჩნიე, რომელიც არ მაქვს და გავედი ელემენტის მოსატანად, დავბრუნდები ეხლავე. აი მეც დავბრუნდი მეგობრებო უკვე ელემენტებს ჩასმული განათებით. ეს უმაგრდება ჩვენ ტელეფონს და ესე ვთქვათ, სელფებისთვის იქნება იდეალური, თუმცა მე სელფებს არ ვიღებ. აი თქვენ თვითონაც ხედავთ, აქვს განათების 3 რეჟიმი და პირველივე რეჟიმზე რამდენად მაგრად ანათებს მეგობრებო, თითქმის ჩააბნელა ყველაფერი ჩემთან, აი როგორც ხედავთ, მზის დაბნელებაა თქვენს თვალწინ, ან ტონი სტარკის გული, როგორც გინდათ. საკმაოდ გასართობი რაღაცაა ამ ფასად. პირადად მე იცით რომ სელფებს არ ვიღებ, მაგრამ რატომღაც გონია რომ უცებ სწრაფი ვიდეოების გადასაღებად ძალიან კომპაქტური რაღაც იქნება, მით უმეტეს რომ ელემენტზეა, სულ შეგიძლია ჩანტაში ან მეტიც ჯიბეში გქონდეს და დაამაგრო შენ ტელეფონზე და გადაიღო first person-ი. აი ტელეფონზე მაგრდება ესეთნაირად, ვინც ვერ მიხვდით, ასე რომ თავისუფლად შემიძლია ვთქვა რომ არის უნივერსალი და ყველაფერზე შეგიძლიათ დაამაგროთ თუ არ გაქვთ კომპიუტერის кейსის ზომის ტელეფონი ან რაღაც ეგეთი. აი ესეთი სისტემით მაგრდება მეგობრებო ტელეფონზე. საკმაოდ საინტერესოა, მოდი ჩავთოთ კამერაც. ეხლა შევეცდები დაგანახოთ, აი ესე ჩანს დაახლოებით. ნუ მოკლედ ჩვეულებრივად ანათებს ჩვენ სახეს. დაჟე შეიძლება რომ თვალებში ის ring light-იც გქონდეს, არ ვიცი, არ გამიტესტავს პირადად. უბრალოდ თქვენთან ერთად შევამოწმი მოქმედებაში თუ როგორია ეს განათების სტრიპი. მოკლედ აქვს 3 განათების რეჟიმი, ფერი ცოტა უცნაურია, მაგრამ არაუშავს. საკმაოდ მძლავრი ნატურა აქვს. შიგნით თუ არ ვცდები არის პატარა თეთრი LED განათების სტრიპი, მაგრამ საკმაოდ მძლავრი, როგორც შეამჩნიეთ. აუცილებლად რეკომენდირებულია ამას, კარგი რაღაც გამოდგა ამ ფასად, არ ველოდი სიმართლე რომ ვთქვა. და მოდი გადავიდეთ შემდეგ და რიგით მე მგონი თუ არ ვცდები ბოლო ამანათზე,
და ხო, როგორც ვივარაუდე, მესამე ამანათი არის პატარა მინი შტატივი ტელეფონისთვის, ან კამერისთვისაც ზუსტად არ ვიცი. მე მქონდა ზუსტად ანალოგიური ადრე და ტელეფონისთვის ვიყენებდი, თქვენი არ ვიცი, როგორც გაგიხარდებათ, ალბათ ისე გამოიყენებთ. მოკლედ, ორი ნაწილისგან შედგება, მეგობრებო, ეს შტატივი, როგორც თქვენ თვითონაც ხედავთ, განცალკევებულია. ესეც ძალიან მიზერული თანხა ღირდა, თუ არ ვწდები, $3 მაქსიმუმ არ მახსოვს. ესეთი მქონდა, თბილისში ვიყიდი ადრე და სხვათა შორის დაახლოებით 20 ლარი დამიჯდა თუ 15 არ მახსოვს, მაგრამ თუ გამოწერით ბევრად ნაკლები დაждდა, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე. არის დაყოფილი ორ ნაწილად, პირველი ნაწილი შეგეძლიათ ჩვეულებრივად დაამაგროთ ზემოდან, ამ მეორე ნაწილზე რაზეც ფეხები დგება და შემდეგ ამ დამჭერის საშუალებით დაამაგროთ ნებისმიერი ზომის რა იყო, ნებისმიერი მოდელის smartphone-ი რეზინის საშუალებით. საკმაოდ პატარა, მარტივი და მოსახერხებელი რაღაცაა, ესე ვთქვათ, ოთახში სამუშაოდ, გასასტრიმადაც შეიძლება დამატებითი კამერა დამაგრდეს ან რაღაც ეგეთი. მოკლედ ამ ფასად ვფიქრობ, რომ იდეალურია, ზუსტად ანალოგიური მქონდა თბილისში ნაყიდი. აი შემდეგ დაირად მაგრდება ტელეფონი, ვინც არიცით. უბრალოდ რეზინას გავწელავთ, შემდეგ დავკეტავთ და ჩაიკეტება ჩვენი ესე ვთქვათ შტატივი ზომის მიხედვით ტელეფონის სიგანის. აქ შემთხვევით ტელეფონი გადავტვირთე და დავდე, ესე ვთქვათ, მოკლედ მეგობრებო, ჩვენი ამანათები გამოიყურება შემდეგნაირად. ეს არის ჩვენი ტელეფონის შტატივი, შეიძლება ესე ვთქვათ, პატარა, ეს არის განათება ტელეფონისთვის, smartphone-ებისთვის, ring light-ი, ჩვენი მიკროფონი და ჩვენი LED განათების სტრიპი. და რა თქმა უნდა, ის ჰუდი, რომელიც საერთოდ სხვა რაღაც გვეგონა, მაგრამ ჩამოვიდა კაპიშონკა, ჰუდი და არა მანტო და პალტო, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივად. და ეს სიღორე კიდე არ ვიცი. მოკლედ მეგობრებო, ამით სულ ეს იყო ეს ვიდეო. დიდი არაფერი გამომიწერია, ძირითადად რაზეც იმედებს ვამყარებდი, ისინი ყველაფერი დამიქენსელეს და დამირეფუნდეს თანხა და შესაბამისად რაღაც ძალიან მაგარი ვიდეო ვერ გამოვიდა, თუმცა ეს იყო ჩემი პირველი შეხება ვიშთან და არ ვიცი, გირჩიოთ თუ არ გირჩიოთ, რეკომენდაციას გაუწევთ თქო, ესე ნახდად ვერ ვიტყოდი, მე უბრალოდ გავტესტე, მაინტერესებდა საერთოდ ჩამოვიდოდა თუ არა. რაც შეეხება shipping-ს, შემიძლია ვთქვა, რომ გაგიკვირდება და eBay-ზე სწრაფად დაიშიპა ყველაფერი, მართლა, რავი, ეს გაგიკვირდებათ. მითითებული ქონდა ბოლო ამანათს, რომ 29 დეკემბრამდე უნდა მისულიყო ჩემ ამანათში ამერიკაში და წარმოიდგინეთ, 29 დეკემბერი ჯერ არ არის და ამანათი უკვე ჩემთან არის საქართველოში, რაც მაგარია. არ ვიცი, მოკლედ მეგობრებო, თქვენთვის მომინდია დანარჩენი, დაწერეთ კომენტარებში, გამოგიწერიათ თუ არა ვიშიდან რაღაც და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ვიდეოთი სულ ეს იყო. შეიძლება კიდე გადავიღო ხოლმე ვიშზე ვიდეოები, არ ვიცი, ნახოთ. თქვენთან ერთად იყო არის და იქნება მაიკი. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.